ჩვენ ვიცხოვთ ახლა რიცხვითი მიმდევრობების და სხივების შესწავლას. ეს თქვენ ნაწილობრივ ვიცით კიდეც, ხომ? Და იქნება თქვენი ცოდნის გაგრძელება. Აი რიცხვითი მიმდევრობა. Ну, გამარტივად წავიდა პრინციპში, აი ეს არის რიცხვითი მიმდევრობა. Რიცხვების რიცხვებს უსასრულო რაოდენობის, მთვარე რაოდენობის რიცხვებს, ანუ გადამეორებული ნატურალური რიცხვებით x1, x2, ასე შემდეგ xn და ასე შემდეგ ქვია რიცხვითი მიმდევრობა. Ну, არის უფრო კაცრი გამარტივება. Რიცხვითი მიმდევრობა არის ასახვა ნატურალური რიცხვებიდან რამდენი რიცხვი და რაღაც ქვეცემრავლეში. ცხადია, თუ ესეთი ასახვა გაქვს, მაშინ f1 რა იქნება? x1, f2, x2. ასე შემდეგ fn იქნება xn და მივიღებ მიმდევრობას. ესე იგი, მიმდევრობა არის ასახვა ნატურალური რიცხვებიდან ნამდვილ რიცხვებში. ნებისმიერი ასახვა არის მიმდევრობა. და რადგან ნატურალური რიცხვები შეიძლება ესე რიგრიგობით დაწერო, არა? აი ესე რიგრიგობით. ანუ ეს დადებით, ჯერ პატარა ერთიანი, მერე ორიანი. ამიტომ მიმდევრობა შეიძლება ასეთნაირად აღნიშნოთ. ეხლა მაგალითად, კიდევ ჩვენ ესე იგი რა გვაქვს მიმდევრობა რა ასახვა f-ი n-დან f-ში, ხო? და რადგან n-ი კარგად არის მოწყობილი და მისი რიცხვები შეიძლება დაალაგოს ზრდის მიხედვით, ამიტომ ეს ასახვა იგივეა რაც რაღაცა მიმდევრობა ნამდვილი რიცხვებისა. მაგრამ ჩვენ თუ არ ვიღებთ თქვა ასახვას 0-დან 0-1 სეგმენტიდან R-ში ამის ელემენტებს ვეღარ დავალაგებთ ესე R-ის ელემენტებს ესე ზდადებით და ამიტომ ამისი ჩაწერა ასეთი სახით შეუძლებელია. ესე იგი მიმდევრობის დადებითი მხარე ის არის რომ სიმარტივე რომ აი ეს გამოსავალი პირველი საწყისი ესე იგი სადაც განსაზღვრულია ეს ფუნქცია არის ძალიან მარტივი ამ ეს არის ნატურალური რიცხვები და შეგვიძლია ახლა ნატურალური რიცხვს ვალაგებთ ესე ახაც დავალაგოთ და 0-ით ჩვენ ვერ დავალაგებთ თქვენ ისეთ მიგონ ისედაც რომ 0-ით ჯერთი 0-ით ვერ დავალაგებთ ესე დადების მიხო ჯერ 0 მე იმაზე დიდი რა არის 0-ზე 0-ზე მე მომდენო 0-ს აქვს მომდენო 1-ის მომდენო რა არის 2 2-ის მომდენო 3 და 0-ის მომდენო რა არის ამ რიცხვებში აი მოგო ლაბორატორიიდან მე რაც არ უნდა დაასახო მე პატარა წარსულებს ნულს მომდენო არა აქვს ნამდვილ რიცხვებში არა აქვს ნულს მომდენო ხო ლაბორატორიში აქვს ამიტომ აქ ვერდალებდება ესეთნაირად ესე იგი ეს ჩვენი მიმდინება არის ფუნქცია მაგრამ რადგან ეს ფუნქცია განსაზღვრულია ძალიან მარტივ სიმრავლეზე ნატურალური რიცხვებზე, ამიტომ ეს ფუნქცია ჩვენ შეგვიძლია განვითარდეს როგორც მიმდევრობა. აი ესე ჩავწეროთ, ფუნქცია ჩავწეროთ ესე მარტივად. ხა თქვენ სკოლაში გინახეთ როგორი მიმდევრობა, ასეთი გეომეტრიული პროგრესია, ესეთ მიმდევრობა, ეს თქვა გვაქვს გეომეტრიული პროგრესია, რომელიც შედგება n-ი წევრისაგან. ეს რა არის? ეს არის ასახვა რომელი სიმრავლიდან? ეს არის ასახვა სიმრავლიდან, რომელიც შეიცავს პირველ n ნატურალურ რიცხვს ნამდვილ რიცხვებში. თქვენ ისე როდესაც წავიდეთ გეომეტრიულ და არითმეტიკურ პროგრესიას, იღებდით ასახვა 3-ი პირველი n ნატურალური რიცხვიდან r-ში, ხო? ახლა ჩვენი განგებადობა რა არის? გართულება, რომ ჩვენ უკვე აღარ ვიფარგლებით ნატურალური რიცხვების სასრული რაოდენობით და თვითონ ნატურალური რიცხვებზე განმარტავთ ამას. თუმცა მოგონი თქვენ სკოლაში ესეთ ნასწავლი უნდა გქონდეთ, მიმდევრობა უსასრულო, ალბათ რაღაცნაირად ნასწავლი. ხოლმე პედაგოგზე უნდა დავიღოთ. ხო, აი, ესე იგი ეს საკითხი თქვენთვისაც პრინციპში ნაცნობია. მაგრამ x-ს ეწოდება მიმდევრობის პირველი წევრი, x-ს მესამე წევრი დავუძახე, მეორე წევრი და ასე შემდეგ. x-ს ყველა ზოგადი წევრი, ესეთი ტერმინები ასევე ჟარგონია, ფაქტობრივად ეს არ არის ტერმინი, ცნება ჟარგონია, პირველი წევრი გასაგებია, პირველი წევრი მეორე და ასე შემდეგ. აი მაგალითი ახლა, ამას შეიძლება გრაფიკის სახით რომ შეხედო, თქვა, 1-იანზე იღებს ამ მნიშვნელობას, 2-იანზე ამ მნიშვნელობას, ხო 3-ზე და ასე შემდეგ და რაღაც ცენტრები
გადაგებული არის სიტყვაზე აისამოს მიზნი და მაგალითი ახლა აი მიმდევრობის ზოგადი წევრი მიქსენიუდი 3+1 რა იქნება მაშინ პირველი წევრი უნდა ჩავწეროთ ენის მაგივრად 1 მივიღებთ 4-ს მეორე წევრი რომ გამოთვალოთ უნდა ენის მაგივრად ჩავწეროთ 2 7-ს მივიღებთ მესამე წევრი რომ გამოთვალოთ 3 უნდა ჩავწეროთ 10-ს მივიღებთ და ასე შემდეგ ა რეკურენტული სხვა არის რეკურენტული გამოსახულება არის სხვანაირი რეკურენტული როგორაც იცი 20 x ესე იგი მიმდევრობაში ენური წევრი გამოისახება სხვა წევრებით მაგალითად დაიერთესით x n minus 1 plus ანჯამი n minus 2 აი მაგალითად თუ პირველი წევრია 1 და მეორე 2 მეორე რა იქნება 3 მეორე 5 მეორე 8 ეს არის თეორიული გონი ეს არის ფიბონაჩის მიმდევრობა და ამას კუდრების კუდრების გამოვლენას გამოვლენის ამოცანაა ეს ესე იგი პრობლემაა რომ ავსტრალიაში ერთხელ ჩაიგონეს ორი კუდრი ერთ რაღაცა და გადაჭამეს ტერი ავსტრალია იმიტომ რომ კუდრებს არ აყავდა ანტიკუდრები სისადაც კუდრები ცხოვრობს იგავი მელია რომელიც კუდრების გამოვლენას ამოხვიჭებს და ამათ კიდე რეალ კოდად მელია რა აყავდათ განაგვიეს იქაზე და ბოლოს ავსტრალიაში ააგეს კუდრების საწინააღმდეგო და ავსტრალიის დიდი კედელი როგორც შეიძლება დიდი კედელია რომლის დანიშნულება ის იყო რომ ამ კედლის იქით კუდრები აღადგენდნენ აღდგენდნენ ისე რომ ეს პატარა საქმე არ არის ეს ფიბონაჩის მიმდევრობა სახელმწიფოებრივი არის ეს არის რეკურენტული ჩაწერა მიმდევრობის როდესაც მიმდევრობის წევრი არა ენით კი არ გამოისახება ახლა ენით არ გამოისახება არამედ წინა წევრების საშუალო ეს არის რეკურენტული ჩაწერა. ჩვენ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს უფრო მარტივი შემთხვევა, როცა ენური წევრი გამოსახული არის ენის თვითონ იმ ნომრის საშუალებით, რომელსაც ეს x-ები იკრეხება. ან მეორე მიმდევრობა, ეს არის 1 პლუს მინუს 1 ხარისხადიანი გაყოფილი 2-ზე. ცოტა უცნაური მიმდევრობა, მაგრამ ნახეთ, როცა ენური წევრს რას მოიღებთ? 1 მინუს 1, იმიტომ რომ მინუს 1 ერთ ხარისხში მინუს 1-ია, ხო? გამოვა 1 მინუს 1 0, გამოვა 0. როცა ენის ორს გამოვა 1 მატებული 1 გაყოფილი 2-ზე 1. როცა ენის კენტია მეკვეთ, აქ იქნება 0 უცხოში ყოველთვის, იმიტომ რომ მინუს 1 კენტ ხარისხი არის მინუს 1 და გამოვა კენტ ადგილებში 0 და ლუც ადგილებში გამოვა 1. ესე იგი ეს არის მიმდევრობა, რომელიც ძალიან მარტივად არის აღებული. კენტ ადგილებში არის 0, ლუცებში არის 1. აი ეს არის ეს მიმდევრობა. აი შემდეგი მიმდევრობა კიდე. ხო, გამარტივებული, ეხლა მოდის გამარტივების თელი სერია მოდის, რომლებიც გასაგები უნდა იყოს თავისთავად ზემოდან შემოსაზღვრული მიმდევრობა. რა უნდა იყოს ზემოდან შემოსაზღვრული მიმდევრობა? ახლა კათხოვებით ხართ კაცმაც შემოიტანეთ ცნება. შემოიტანეთ, არა? მიმდევრობას ყველა ზემოდან შემოსაზღვრული თუ არსებობს ისეთი რიცხვი, რომ ამიმდევრობის ყველა წევრი არის ამ რიცხვზე დაკავებული. ხო? აიფერა. ქვემოდან შემოსაზღვრული როდის იქნება, როცა არსებობს ისეთი რიცხვი, რომ მიმდევრობის ყველა წევრი ამ რიცხვზე წევრი, ასეთი მეტია. ამიტომ რა ასეთი რამის დანა, ესე იგი, უბრალოდ დანახსოვებას და ეს რა არის ზემოდან ქვემოდან შემოსაზღვრული, ასე რა, ეს იცოდეთ იცით. მე მოგვითხრათ რომ აბა რომ მიმდევრობა არის თურა შემოსაზღვრული ზემოდან ამას არ უნდა ამცნობის შესწავლა ხო ესე იგი მოგვითხრათ პედაგოგი სიტყვა გვეუბნება რას ნიშნავს ზემოდან შემოსაზღვრული მე მაგალითები აქვს მოყანილი მაგალითად აი ეს მიმდევრობა 1 2 n ასე შემდეგ ქვემოდან არის შემოსაზღვრული 0-ით მინუს 1-ით უამრავი რიცხვით არის შემოსაზღვრული ქვემოდან რა ეს ზემოდან შემოსაზღვრული არ არის იმიტომ რომ ენი უსასრულოდ ენი იზრდება, ხო? ხათაყოფილი იყო მინუს 1, მინუს 2, მინუს 1, ეს ზემოდან ქვემოდან შემოსაზღვრული რითი? ნულით. იმიტომ რომ თქვა მინუს 1, მინუს 2, მინუს 3, ასე შემდეგ, მინუს 4, მინუს 5, ასე შემდეგ, ხო? ზემოდან შემოსაზღვრულია ნულით, 1-ით და ბევრი რიცხვით შემოსაზღვრულია ზემოდან. აი კიდე მაგალითი. ახლა მიმდევრობას ქვია შემოსაზღვრული, საერთოდ თუ ის ქვემოდანაც შემოსაზღვრულია და ზემოდანაც შემოსაზღვრულია. აი ეს მიმდევრობა ზემოდან რითია შემოსაზღვრული? როგორ ამიმდევრობა არის? 1, 1 მეორები, 1 მესამედი, ასე შემდეგ, 1 დაყოფილი 2 და ასე შემდეგ, ხო? ცხადია, ხოლმე ეს ზემოდან შემოსაზღვრულია მაგალითად 2-ით.
ხო ორგანიზმია ქვემგანითია შემოსაზღვრული მაგალითად ნულით ეს ნული არ შეიძლება ქვემგან შემოსაზღვრულია მინუს 1 მინუს 2 ასე მათი ცენტრალური საბუთისა საკითხია ჩვენ უდეს ძლიერი არ უნდა იყოს აი ხო ეს მინდორება 1 2 3 3 ეს არის ხო მე მოდის ხო კიდევ სხვა ზედადი მინდორება მინდორებას ხო ზედადი რომ თუ შეიძლება ხო პრინციპში მე არ უნდა თქვა იზედება მაგრამ ახლა სიტრამია არ იქნება ზედადიდან კაცრად ზედადი ქვიან კაცრად ზედადი თუ ის არასოდეს არ განმეუდება აი ხო მაგრამ 1 2 3 3 4 5 6 6 ეს არის ზედადი მაგრამ არ არის კაცრად ზედადი ხო ეს ესე ჩავწეროთ უბრალოდ მინდორებას ქვია ზედადი თუ x-ი ნაკლები ანტოლი x2-ზე ნაკლები ანტოლი მიქსანზე და ასე შემდეგ ნაკლები ანტოლი ქსელზე და ამას ეგ აქვს ნაკლები ანტოლი წელი და თუ მკაცრად ზედადია მაშინ უნდა ჩაიწეროს ნაკლები არ უბრალოდ აი მასე მარტივი შეცადები კლებადი აი კლებადი ქვია თუ მეტი ანტოლი იწყება ხო და ქვია მკაცრად კლებადი თუ აქ ყველგან არის მეტობა აი გამაგებია ეს მინდორება როგორია ეს არის კლებადი მინუს 1 მინუს 2 თან მუდმივი ხდება ხანდახან მაგრამ ეს მუდმივი სადაც მინუს 3 და ისინი ისინი ამოყარო არა იქ რას მიიღებ იგი მაშინ კლებაც აი კაცრად ისინი დაიყოთ ეს მუდმივი დაიარეთ კაცრად ზდადი კაცრად კლებადი ხა კიდევ ერთი სახელი შეგხვდება აქა ზედა და კლებად მინდორებს ერთად ანუ ეს ანერთს ან მეორეს ეძახიან მონოტონურს მონოტონური მინდორება რომელიც ან ზედადია ან კიდე კლებადია ამიტომ სადაც შეიძლება შეხვდეთ ესეთ რაღაცა მონოტონური მინდორება ნუ მეგონი მონოტონური სიტყვა ქართული არ არის მაგრამ თვითონ მისი შინაარსი ჩვენ გვეუბნება რამ დაიყოს მონოტონური მინდორება მონოტონური რაც ან სულიზდება ან სულ კლებულობს თუ ცხადია შეიძლება მკაცრად ზდებოდეს და შეიძლება მკაცრად კლებულობდეს ეს ამის მერე გადავდივარ ჩვენ მინდორების ზღვარზე და მინდორების ზღვარი განიმარტება დაახლოებით ისე როგორც ფუნქციის ზღვარი ნუ პატარა განსხვავება რა განსხვავება არის რა შეიძლება იყოს განსხვავება როგორც ჩვენ ვთქვით მინდორება არის ასახვა ნატურალური რიცხვებიდან ერში და ჩვენ ფუნქციის ზღვარს ვუშვებით ის ფუნქცია იყო ასახვა ან ერიდან ერში ან ერის რაღაც ქვესიმრავლობა ხო მაგალითად ასეთი ფუნქცია რო აიღოთ ჩვენ აი 1 გაყოფილი x უდრის 1 გაყოფილი x მინუს 2-ზე ეს ფუნქცია არ არის ხო განსაზღვრული ჩვენ ერზე და ამიტომ ეს არ არის ასახვა ერიდან ერში მაგრამ ერის რაღაც ნაწილიდან არის ასახვა მაგრამ ჩვენ ჩავთვალოთ რომ თქვა ესეთი ერიდან ერში არის ასახვა აი ესე იგი ფუნქციის ზღვარი და მინდორების ზღვარი განმარტებით ერთმანეთს გავს მაგრამ განსხვავება იმითი არ გამო წვერი რომ აი საწყისი სიმრავლეები არის სხვანაირი კერძოდ მინდორების შემთხვევაში საწყისი სიმრავლე არის ძალიან მარტივად მოწყობილი ხო გაცილებით მარტივად ვიდრე აქ რადგან ეს საწყისი სიმრავლე მარტივად არის მოწყობილი ამიტომ მინდორების ზღვარის ზღვის განმარტება ცოტა უფრო ადვილი უნდა იყოს გარკვეული თვალსაზრისით მაგრამ ადვილი კი არის მაგრამ სხვადასხვანაირად განმარტება არის ეხლა მოდი მივიყვანოთ ჩვენ ჯერ ზღვის განმარტება ხო ფუნქციის ვიტყვით რომ fx ფუნქციის ზღვარი საწერტილში არის b ნუ ჩვენ სამი განმარტება ვიცდა რა აქა თუ b-ს ნებისმიერ მიდამოში მოთავსდება ას რაღაც მიდამო ხო? ეს არის ერთი განმარტება ეხლა
इसमें गाना तो बात होगा दावी तानो थे छोटा थोड़ी होता रहता है इन्दर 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 एमसी आज दावी को विद्यमान उस गाना तो बारा बात हो रहा है इसे भी रिचुस विद्यमान रहा है खो विद्यमान एमसी आज भी आ रहा है अयाक मांडे भी रिचुस विद्यमान साज या क्या है विद्यमान वो इस आमचे आमचे ती उद्यान तो तलागत सा मांझी थाई दशरो भी फिक्सिलो तब आने में जो नकली भी मांझी थाई दशरो भी तब आँख से तो हम इस आज भी आ रहा है इधर हम उखेशा तो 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 जूसा तो तो तब आयोशी टोपोलॉजी आ रहा है सब उस काई टोपोलॉजी तब आयोशी आ रहा है सब आ रहा है सब तो बहुत कम लोगी तो मतलब ये शिक्षण रस्पान दो प्रांतों रिचुस विद्यमोजे लगा रखो तारा रिचुस विद्यमोजे मतलब टेबलेगी ऐसी हो के ऐसे चले बार रिचुस विद्यम वाली गांव को बदल दो विद्या लगा रखी है इस टेबलेगी ऐसी बेबी स्मिथ सिमराई ऐसी चेतुरिस विद्यमोजे उधर विद्यम वाखसिया थे सुग्रत रिचुस विद्यम میدم و چون شروع به گام خورد، شیفت خزد، صدیریش میدم و رایک نباید، کد، صدر رومی تام صدی شیت هست خو، میدم و شروع به گام خورد، شیفت شی، رایک نباید، کد بورتی رومی تام صدی شیت هست، تا اول اما ساکس، اطمینانی سوز گاوسی توی سبدی، زیگ میدم و صرفهزه، میدم و شیفت خزد، میدم و شیفت شی. ایس گاوصی توی سر بیه چال چال بیه شریف سر لود رگاه رو بتوت کامو خب خون میام توی سر بیه چال بیه از اینجا بکات چه دیر سر بیه چه دیر اسمی دامو چه پرزه سیب پرزه با سیب چشی آگ با خب پلی بیم اتاقی پیه بود سو آن پیه بود چه میشه ون چال بیه تا آن پیه بود بیم میره پیه بیم شده گیر سو رو بیس مدت کن دامو بیست تا خوره شده گیر کن سری که با سپیست ویسات، سپتریست ویسات است، سیفتیست ویس. ده آرام تو ماتیس، آرام تو خواره اگه تیز بیسات. چه مگه تا چه میگه؟ یه پاره گفت. دیدم از این ساده چه؟ مگه تو خواب تو خواب بیتی گرفت. بیتی. خوب. ای بیتی دو بیت شغل اگه اساس. گفت خواب. پول آماده داو خواهد بود. سعی میکنم. ای گفت بیتی. Այս եկատորին է, այդ չերտիրի, հազդայի զախել, բիրձը չերտիրիս մի դամիս, ան բիրձերին շեմ ուխագի թուտին հետապրիզեր առացախ, ոսուտ է իսհետի մի դեմ միար, ումերի ծարձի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 ր Այս խոլոք էի, չարձ դեպա տոպոլոգի ես, ես ինգիս մի էի, չարձ ագե շերս սալի ես, սարը սալի միսե թրան ես, ունդելի չխոլան սիտուածիան շի ստորիք եմ դա, ամտով խոլի տոպոլոգի եմ մոգից եմ, դա ունդա Kita harus pergi sekarang untuk masuk ke dalam sekolah sekolah yang baru. Tapi kita harus pergi sekarang. Tuh waktu boleh diaris beri bunga dia kalau saya sudah sedikit kebawa kalau contoh boleh. Saya yang sangat sudah sedikit kebawa dah. Esok boleh lagi kalau betul. Yang masa itu saya ni, yang beres lah beres. Mereka sih, umang deh, ini tadi yang ni sebab matematik di sekolah. Yang terus sangat sudah, itu pun disuruh orang ramai sesuatu tanpa. Boleh cakap kan? Abis ini sekolah zaman baru. Mereka itu. ایش اگه تو تون دیگه نبود، شش هست سالی. ایش اگه یه خاطر بگویم، دو گامه تو بازی سر بگیری، اگر کلا اپسیلونی ساتویس، آرسه با اپسیسیتی، دلتا، آرسه دی چند تری، مسافر خوبیه. و کلا اسپیس، آرسه با اپسیتی، دلتا، دو امروز چندولی نکلو بیا ایکس مینوس آ مودولی، نکلو بیا دلتا زه ماشین Машин f x минус f, за минус b,
ნაკლები ეფსილონს. ამის ჩაწერადული დიდი წამიწყარი ხომ ძნელი. Que chato é o meu irmão aí que tu é, Да, если ты не можешь ответить, если министр Апиф Бескен, Ангиде Лимес, Икс Эни, Удриси Бес, то это Эни министр Апиф Усасулу Бесник. А если ты не можешь ответить, это хлара. Ранга шоу опасот, ак вапасе бит, FX Исада Бес Фаубас. Ак ранга шоу опасот, Икс Эни Сада Бес Фауба. Амидо Амгамбате Баши, Болоши, Амда Кондес, Чем Болоши Мда Кондес, FX минус B смагивает, X N минус B. Да, наклеба эпсилон. А мы говорим, да, хола эпсилон и сатуис. Это рарсебепс. А ты хола параграмма назовем, если ты дета он дарсебепс, то он говорит, что X и R и A с дета не дамоши, да, A с R и Т, а машин рагаца хтеба. Что там, а за первым делом, для вас есть дельта мидан, но то, что лучше вообще, арабы все эти цены, да, а за это арабы. Что там, если бы вам завершили, то есть иски икси, риска министра пыда, аскен, а риска министра пыс, уша сурово бисаген. А мы там, тут что мы, рагаца бидан озе манит вилья парагет, уша сурово бис, бидан озе мне вилья парагет. Хо? Хай дай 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 Ситуация, да? Если бы дома че было чат ворот. А мы сами ходим рыцарь, говорит, а те заметили, я сам что, без сами ходим, если бы, так было, вот сами рыцарь, если бы, а их рамы дома там рыцарь, говорит, ходим на то, что рыцарь, гарда сосудиса. Если бы, ту на то, что рыцарь, сосуд, рагаться, гамма ходит, гамма ходит, а да? Если бы, что еще было чат ворот, Мидамо усасурлобис. Это магайта, лучи ричхоби. А если усасурлобис мидамо, человек, что это лучи ричхоби усасурлобис мидамо. Ара, то это... Кейти ричхоби гамо крылья. Си, хола кейти ричхоби гамо крылья, маше я гамо гамо крылья, гамо крылья, не диха, усасурлобис агэн. Ара. Шем, хола ричхоби агак. Гакс хола, не бисме агбиат, кейти ричхоби гамо агбиат. Если вы не знаете, как что я говорю, мулис, как мидамо, да уж это очень много мидамо, а мира, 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 а А если я им что-то хочу, то что надо надо лучше что-то сгонять. Сходи за арикне да, если что-то без меня не. Ну то я могу делать, как это лучше. Или ты то что сгонять хочет, как это лучше, и не лучше бы не могу делать. А мы то были были я, если что-то без меня не, тогда что не скучит дела. Если что-то без меня не скучит, вы были смут, что не да. Вы были смут, хола если лучше. Ой, если лучше, он говорит, рагаца фиксирован натурально лучше, а из мети. А ну, хоя, если ты он и лучше, он говорит, мети, а рагаца, он и мозг, я ну, он и мозг, дава фиксирует. Хо? Та, он и с... Хоя, если он и мозг, он и мозг, мети, а че ты сега не да, уста слово без митам, вот. А я хорошо, че он и гамбат, он ахет гамбова, когда цовет? Хоя, и пшло, и сатус. Если мы думаем, что мы думаем,
აკრისი მიდამო უნდა ქონდეს უსასრულობის მიდამო. ანუ ეს გამოდის რომ ყველა ფსიქოლოგის არსებობს უსასრულობის ისეთი მიდამო, მოდი ესე ჩავწეროთ ჯერ, არსებობს უსასრულობის მიდამო, ხო? ისეთი რომ თუ x-ი შედის ისეთი რომ თუ x-ი შედის ამ მიდამოში, ხო, ეხლა რაღაც მიდამოს თავიდან ჩავწერ, არა? თავიდან ჩავწერ აქ. ესე ვიგებ, ეხლა გადავწერე ამას, პირველ რა ქონდა? f(x) - b მაგურად ჩვენ ქონდა ასეთი რამე xn - b ნაკლები epsilon-ს. აქ ქონდა ყველა epsilon-ისათვის, არა? მეტია ნულისთვის. ეს ქონდა. ეხლა ჩვენ უნდა შევცვალოთ არსებობს ესე იგი დელტა. ნუ არსებობს დელტა მეტია ნულზე ეს ნიშნავს რომ არსებობს 100 რაღაცა მიდამო, ხო? იგი არის. არსებობს 100 რაღაცა მიდამო ისეთი, რომელიც ავწეროთ ეხლა არსებობს უსასრულობის რაღაცა მიდამო. არსებობს მოდი არსებობს ჩავწეროთ იმ კანტორით. არსებობს უსასრულობის მიდამო, ხო? როგორი რომ თუ x-ზე თუ ესე იგი x-ზე ეხლა უკვე უსასრულობის მიდამო რომ არსებობს, რა არის არგუმენტი ჩვენთან მიდერობაში? მიდერობაში რა არის არგუმენტი? რა იცვლება? n იცვლება. თუ მიდერობა რა არის? მიდერობა არის ასახვა n-დან r-ში. არგუმენტი არის ეს n. ხო? ესე იგი არსებობს ესე იგი უსასრულო, ესე იგი თუ n შედის ამ მიდამოში, არგუმენტი, ხო? მაშინ xn - b ნაკლებია epsilon-ზე. ესე იგი ყველა epsilon-ისათვის არსებობს უსასრულობის ისეთი მიდამო, რომ თუ n შედის ამ მიდამოში, მაშინ xn - b ნაკლებია. ეხლა ჩავწერე უსასრულობის მიდამო რა არის? აი ესე უსასრულობის მიდამო. ამიტომ რა იქნება? ყველა epsilon-ი მეტია ნულისათვის არსებობს ისეთი n-ი, ხო? რომ როცა n-ი მეტია n-ზე, ანუ როცა n-ი შედის უსასრულობის n-ის მიდამოში, მაშინ xn - b ნაკლებია epsilon-ს. აი ეს არის ზღვის განმარტება. ესე იგი მიდერობისათვის. ეხლა ცხადია ჩვენ აქ უკეთეს იქნებოდა b-ს მაგალითად a ჩაგვეწერა, იმიტომ რომ ჩვენ რატომ ქონდა b ის რიცხვებში რომ a იყო ზღვარი, ხო? საერთოდ მისტრაფოდა, ფუძოს ზღვარი კი არა, საერთოდ x-ი მისტრაფოდა და b კიდე იყო მნიშვნელობა. მაგრამ აქ არ ჩვენ არ აღჭირდება ეს r-ი რო აღნიშნოთ x-ის საერთოდ მისტრაფის და ამიტომ აქ უკეთეს იქნებოდა ჩაგვეწერა b, მაგრამ მიგვიდა გამოდიოდით ჩვენ ზღვის განმარტებიდან ამდენ b შემოგვჭა. მაგრამ მე პრინციპი შეგვიძლია ჩვენ ჩავწეროთ a, ხო? ესე იგი ეს რას ნიშნავს? ეს არის რისი გამოსახულება, რომ ესე როგორცა წერთ ამას, რომ xn-ის ზღვარი, როცა n-ი მისტრაფის უსასრულობისაკენ უდრის b-ს. ხოცხადია ხა ჩვენ ამ განმარტებაზე აღარ ჩერდებით და მაგალითებს მოვიყვანთ. აი ჯერ ნახოთ წიგში რამე მაგალითები არის თუ არა. აი ყურეთ. ვიტყვით რომ xn მიდერობის ზღვარი არის a რიცხვი, თუ ყოველი დადებითი epsilon რიცხვისათვის მოიძებნება ისეთი ნატურალური n რიცხვი, რომ როცა n მეტი ამ n დიდზე, მაშინ xn - a ნაკლები epsilon-ის. ნუ ჩვენ გამოდის ამ თემასწოდება, რომ ჩვენ n დიდის მაგრად n ნული ჩავწერეთ. ნუ ხა n ნული იმითია კარგია, ლაპარაკობ ნუ თავიდან ცხადია, რომ ესე ვიტყვი n ნულს, აქ შეიძლება აქ რა თქვა n დიდია, მე n პატარა და რაღაც აღერება. ხო, აი ესე გამბედი გასწორება რა, ჩვენ კვლავ გვქონდა აქ n ნული. აქ არის n დიდი. აი ეს არის მიდერობისთვის განმარტება. ახლა ჩვენ მაგალითებს განვიხილავთ ამაზე, რომ აი ცადი იყოს ეს განმარტება. აქ არის მიდერობის გეომეტრიული ახსნა, რომ თუ a არის xn მიდერობის ზღვარი, თუ ყოველი epsilon-ი მეტია ნული რიცხვისთვის,
მოიძებნება ისეთი ნატურალური რიცხვი NDD, რომ მიმდევრობის ყოველი წევრი, რომელიც ნომერი მეტია NDD-ზე, მოთავსდება ამ შუალედში. ეს არის ჩვენი ერთ-ერთი განმარტების ანალოგიური, რომ ეს მიმდევრობის ზვარი არის ა რიცხვი, თუ ას ნებისმიერ მიდამოში ჩავარდება უსასრულობის რაღაცა მიდამო. მაგრამ რას ეძახით ჩვენ უსასრულობის მიდამოს? Ჩვენ უსასრულობის მიდამოს ეძახით რას? Უბრალოდ ყველა იმ რიცხვს, რომელიც ფიქსირებულზე მეტია. ხა უსასრულობის მიდამოს ეცნება არც არსებობს, მე არ მინახავს არსად. ვიცე ლაპარაკის დროს შეიძლება გამოიყენო, რომ ანალოგია გააოლო ფუნქციასა და მას შორის. ნაკლებ ფუნქციის ზღვარსა და მიდამოების ზღვარს შორის. თუმცა შეიძლება სადღაც იყოს კიდეც ესეთ რამე, თავიცი, ან უსასრულობის მიდამო. მე საერთოდ ახსნის თვალსაზრისით კარგია, როცა უკვე ვიცი, მაშინ უკვე ეზებმეტია. უსასრულობის მიდამო. Თუმცა სადღაც რომელიღაც დარგში ესეთი ცნობები აიხომეთ რეალებს, უსასრულობის უსასრულობას განიხილავდა პროექციულ გეომეტრიაში უსასრულო დაშორებული წერტილები ესეთი არის. შეიძლება მე ეს მოგვიწვიოს სამისწავლა. ახლა მოდის განმარტება თუ რას ნიშნავს რომ პლუს უსასრულობა ზვარი. ეს იგივეა რაც თქვა ფუნქციისათვის რას ნიშნავს რომ ფუნქციის ზვარია პლუს უსასრულობა. როდესაც ფუნქციის ზვარი პლუს უსასრულობა. როდესაც რაც კიდე დიდი რიცხვი დაასახელო, არა? გარკვეულ მიდამოში ჩვენი ფუნქცია მოიღებს ამ რიცხვზე უფრო დიდ მნიშვნელობას. აი მაგალითი ტრივიალური. ასეთი მაგივი მაგალითი. აიღოთ ფუნქცია x კვადრატი. იმისი ზვარი, როდესაც x-ი მისცემს უსასრულობაში, რა არის უსასრულობა? რას ნიშნავს, რომ რაც უნდა დიდი რიცხვი აიღო, რაც უნდა დიდი რიცხვი აიღო, თქვა მილიონი. მილიონი, არა? გარკვეული ადგილიდან ეს ფუნქცია ხდება ამ მილიონზე მეტი. ხეც ცოტა ცუდისა და უფრო ესეა ესეთი რამე ლიმეს თქვათ ორი გაყოფილი x მინუს 3-ზე შეცა x-ი მისრაფის თქვათ 3-ისაკენ მარჯვნიდან რა ხდება ეს მისრაფის მურისაკენ ხო ეს რა იქნება ესე იქნება პლუს უსასრულობა რას ნიშნავს რომ რაც უნდა დიდი რიცხვი აიღო 3-ის ისეთი მიდამო აღმოჩნდება მარცხენა მიდამო ხო, რომ ამარცხენა მიდამოში ჩვენ ფუნქცია აღნიშნავს მიიღებს ამ რიცხვზე უფრო დიდ მნიშვნელობას. მაგალითად, ასეთ რამე აიღოთ. აბა როდი ხდება ეს აიღოთ მილიონი. მილიონი. ჩვენ ფუნქცია როგორ უნდა გახდეს, რომ გახდეს 3-ზე მეტი, ხო? როდი შედა მეტი, აბა ნახოთ. 2 გაყოფილი x - 3 მეტია 3-ზე. აბა ამოხსნათ ახლა. ჩვენ x-ი ხომ მეტებით მისრაფი, ამიტომ თუ გამრავლეთ x - 3-ზე არ შეიძლება მიმართულება. ექნება რა 2 მეტია მილიონი ესე ჩავწეროთ 10 ხარისხად 6, იმიტომ რომ ადგილად წერება x - 3, შემდეგ 10 ხარისხად 6 x-ი - 3 გამრავლებული 10 ხარისხად 6-ზე ნაკლებია 2-ზე ესე ხო? ნაკლებია 2-ზე 10 ხარისხად 6 x-ი ნაკლებია 3 გამრავლებული 10 ხარისხად 6 პლუს 2-ზე და x-ი ნაკლებია ახლა მე ხო ესე ეს ხო აქ რაღაც x-ი ნაკლებია კი ხო x-ი ნაკლებია რაზე 3 გამრავლებული 10 ხარისხად ხო 6 სწორია პლუს 2 გაყოფილი 10 ხარისხად 6-ზე ეს უდის 3 პლუს 2 გაყოფილი 10 ხარისხად 6-ზე. ესე იგი, x-ი როცა არის 3-3 მიდამოში, რა ხდება? ჩვენი ფუნქცია არის მილიონზე მეტი. ხო? ასევე არის მიმდევრობის შემთხვევაში. მიმდევრობის შემთხვევაში ესე იგი, ვიტყვით MSI ჯამი უსასრულობა თუ უსასრულობის რაღაც მიდამოში მიმდევრობა არის როგორი? ამ რიცხვზე მუდმივად ყოველთვის მეტია. ასეთი მიმდევრობის მაგალითი თქვენ შეგიძლიათ მოიყვანოთ.
Aba, eu não sei se você vai fazer isso. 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 Eu não sei se Rodis me diz, não sei se você sabe. Rodis, Raga sabe que o Dantatsko é o Aris, não disse que não é o Aris, não é o Aris. Mas se você não sabe, você não sabe o Aris. Nixenis é o Aris, o Aris, menos o Sassou, o Bastu. Rodis, ele me diz que o Aris, não sei se você sabe. Rodis, ele me diz que o Aris, não sei se você sabe, o Aris, não O Ixeni, não é o que eu estou dizendo. Eu estou dizendo que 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 Eu acho que não é o que eu estou Eti, minus Eri, Sami, minus Otri, Asechendek, minus Eti, Harisrat, N plus Eti, Vanralubuli, NZ, Asechendek. Eu acho que não é o que eu Minus Eti, Quadrati, Vanralubuli, NZ, Eti. Eu acho que não é o que eu estou Lutz Hobbs, Lutz Agrilopsia, minus da Ketepsia, plus. Anton Ketepsia, que me estrapian. Lutz Hobbs, Lutz Hobbs, Lutz Hobbs. Aí é tudo que eu vou dar. Eu vou dar uma cidadania. Tchau, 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 Você é o ministro de Justiça sobre o Bissaké? Tu, Nebismeri, Ade, tu és o Nebismeri, Didi Ritzko Satus, Cargo e Adveridan Datsrebuli, esse é o Enimeti Animoze, Enimeti Animoze, Esmishnausro, Cargo e Adveridan Datsrebuli. Você vai saber, era? Seguir o Nemoland de Rachdeba Alice, dá uma interessante. Mas vamos, Enimeridan Datsrebuli, Enimeridan Datsrebuli. Esse Ritzko. Modulit chdeba am nz meti. Eu não vou dizer, não vou dizer o que é. Modulit nz meti. Modulit. Então, eu vou dizer, dado bitia, eu vou dizer, plus eu sou o ministro, eu vou dizer, eu não vou dizer, eu não vou dizer, mas. Moxo dit, modulit, eu vou dizer, xeni metia, seria metia nz. Hom, eu vou dizer, plus eu sou o ministro, eu vou dizer, eu não vou dizer, eu não vou dizer, Você diz menos x m na colibria m z. Então você tem que definir o que é. Você vai fazer uma escolha certa. Você diz menos x m ou a competição de hoje. Já x m menos x m a metia m z. Agora, então muito melhor está x a competição. Como vai que vamos se mudar? Então vamos menos x m, agora menos x m metia m z. Daqui para x m Na colibria, menos MZ. Eu vou falar para aqui que não vai ter uma ilustração toda de uma coisa que eu tenho. Como é que eu tenho que dar para a gama de tudo? Me deu o processo de bacrebadi, tu massacres, sassou o usuário. Não, tu usuário. Tá dançando de vez que eu, tu mas vai anar a fanar isso a surba, de vez funciona, se vai só voltar, funciona se, e tu vai, você diz, vai, tu és aí, sassou, tu és aí,
ეს უცხოთი გაზე გადადიოდი, უფრო უცხოთი, ფუნქციონალს არ უცხოთი. თუმცა აქვს ზღარი სასული უცხო. უცხოთი არის, თუმცა ზღარი ან არ აქვს, ან თუ ზღარი არის, არის უსასული. ასე იგი, გამოდის რომ მიმდინარეობის კრებადობა, ეს არის იგივე რაც ფუნქციებისათვის უცხოთობა. ანუ ფუნქციას თუ ქვია უცხოთი მაშინ, როდესაც ის არის მას აქვს ზღარი ნამდვილად, ესე იგი რაღაც სასული რიცხვი. აქ კრებადი ქვია, თუ აქვს ზღარი სასული რიცხვი. ფუნქციას ქვია წვეტილი, თუ მას ზღარი არ აქვს, ამბები თუ თუმის ზღარი არის უსასრულობა. აქაც იგივე, ესე იგი მიმდინარეობას ქვია კრებადი, არაკრებადი, თუ მას ან განშლადი პოზიციად, თუ მას ზღარი ან არ აქვს, ამბები ზღარი არის უსასრულობა. ახლა დავისვენოთ. აი დავიწყოთ, ესე იგი ჩვენი ფოკოლა, აი მაგალითი. მუდმივი მიმდინარეობა, რა არის მუდმივი მიმდინარეობა, რომელიც იღებს ETG მნიშვნელობას. აი მუდმივი მიმდინარეობა. მაგალითად, ერთი სულ ერთიანებს იღებს, ანუ XN უდრის მუდმივად ერთს. ასევე ორი კაც სულ იღებს მნიშვნელობა პის. ხო? კაცი შეგვიძლია. არა, ის არ არის მუდმივი. რა არის მუდმივი მიმდინარეობის ზღარი? თვითონ ესე იცი. ანუ თუ გაქვს მუდმივი მიმდინარეობა XN უდრის A-ს, მაშინ ლინეს XN, როცა N-ი მისლადის უსასრულობისაგან, უდრის A-ს. ნუ მარტო ყველაზე მარტო მიმდინარეობა არის მუდმივი მიმდინარეობა. ანუ მის ზღარი არის 1. აი ახლა ჩვენ ცხადავთ რომ გვქონდა ზღვის განმარტება. და ჩვენ ვამბობთ რომ მუდმივი მიმდინარეობის ზღარი არის A თუ ეს მუდმივი მიმდინარეობა იღებს მნიშვნელობას A-ს, ხო? რას ნიშნავს რომ ზღარია? ეს ნიშნავს რომ როცა ჩვენ წერთ რომ ლიმეს XN როცა UN მისტრატის უსასრულობისაგან უდრის A-ს, აი ამ მიმდინარეობისათვის უნდა გვაყოფსუდებოდეს ზღვის განმარტება, აი რომელ საკითხს ჩვენ დავწერეთ. არა? მოდი აი ხო დავაკეთოთ, დავაკეთოთ დავამტკიცოთ რომ მათრაც ასეა. ანუ გვაქვს მიმდინარეობა XN უდრის A-ს. და ვამბობთ რომ ლიმეს XN ანუ XN ზღვარი უდრის A, როცა N მისტრატის უსასრულობისაგან. აბა სრულდება თორა ეს პირობა? აბა დაგვიგეთ აქ. რა შედის ჩვენ შემთხვევაში XN მინუს არა არის ჩვენთან. B რა არის? B არის რა? A. XN რა არის? A. ესე იგი ეს ბოლო პირობა რაში გადადის? A მინუს A ნაკლები ეფსილონზე. ეს სრულდება როდის? ყოველთვის. მე ამ მინუს არა შედის, ნულ შედის. ხო ეს არის იგივე რაც ნული ნაკლები ეფსილონზე, ხო? ეფსილონი თავდა როგორ აღებული? დადებით რიცხვი. ესე იგი ეს სრულდება ყველა n-ისთვის. არა? გასაგებია? სრული ყველა n-ისთვის სრულდება. ამიტომ ჩვენ ესე იგი ეს რაც გვეუბნება, პირება რომ ისეთი n უნდა არსებობდესო. არანც თუ არსებობს, არამედ ყველა n-ისთვის სრულდება. ესე იგი ჩვენ რა შეგვიძლია n-ის მაგალითად ყველა მეცხრე ნაკლები რიცხვი. გასაგებია? ცოტა შეხედოთ ეს ადვილია და ადვილი შეიძლება ცოტა ჩმოსასრულებელიც კი იყოს. ჩვენთან B ასტოლია, XN არის ისევ ასტოლი. ამიტომ ეს პირობა გადადის რაში რომ ნული ნაკლები ეფსილონზე, რაც ყოველთვის მართალია, იმიტომ რომ ეფსილონი თავიდანვე აღებული იყო, აღებული ნული სტოლა, ნულზე მეტად. ესე იგი ეს პირობა როდის სრულდება? ყველა n-ისთვის სრულდება. ხედავთ, ყველა n-ისთვის. ანუ რა შეგვიძლია ჩვენ აღვიქვათ n-ის მაგალითად, მაგალითად. ერთი. ვინ მეტია ერთისთვის? არა?
আমি অনুমতি আসছি দেবো তো পীরে ধরো চাই অনুমতি আসছে তাহলে কি ওরা কি শুরু দেবে দাদা শুরু দেবে দাদা বেশি অনুমতি আসছে კრებადია და მისი ზღვარი მულის ტოლია. აიღო ნებისმიერი ეფსილონი მეტია ნული რიცხვი. და მოძებნოთ ისეთი ნატურალური რიცხვი ენი, რომ ენი მეტია ერთი გაყოფილ ეფსილონს. არსებობს ესეთი რიცხვი თუ არა, არსებობს ეფსილონი ხო რაღაცა რიცხვია. ერთი გაყოფილ ეფსილონსაც რიცხვია და მოძებნით ნატურალურ რიცხვს ისეც, რომელიც აკლაკებული პირებას ენი მეტია ეფსილონზე. ახლა ცხადია, რომ თუ ენი მეტია ენ დიდზე გვექნება იქსენ მინუსას მოდული ასუდის არ არის ჩვენთან ჩვეულებრივად არ არის ნული ხო? მეტება იქსენი იქსენი რიცხვია ერთი გაყოფილი ენზე ხო? იმიტომ იქსენი ხანუსტოლია გამარჯობა ისეა ეს მაგლებია ერთი გაყოფილი ახლა ენი ახლა ენი თუ ჩვენ ავიღოთ ენდიძზე მეტი მაშინ რა იქნება იქნება ერთი გაყოფილი ენი ნაკლები იქნება ერთი გაყოფილი ენდიძზე და ეს ნაკლები ეფსილონზე როგორ უნდა გამიცემ ახლა მოგეკითხეთ რა განსხვავებით მინდა რაღაცა აი ამ დამტკიცების მაგალითად სხვანაირი დამტკიცება აიღოთ და მინდა ერთი რაღაცაზე მიგაქცევინოთ ყურადღება აიღოთ ესეთი მარტივი უტოლობა, მიგონი ეს მიიღებით, ვიღაცას უტოლობები რა სადღაც არ ამასო, სადღაც უცად კარგად გამოჩნდება, რისი თქვა გვინდა. აი თქვა 4x მინუს 5 ნაკლებია 7x პლუს 8. ამასაც უტოლობა, როგორ ახსნით? გადავიტანოთ ცვადები 4 ხარეს, უცნობები 4 ხარეს. აიხება 4x მინუს 7x ნაკლებია 8 პლუს 5. და ვამბობთ რომ ამ დროს ეს ორი უტოლობა არის როგორი ერთმანეთის ეკვივალენტური. ანუ ორივე საქს ერთი და იგივე ამონახს. ეხლა შეგვაქვს მსგავსი წერები შევაერთებ მინუს 3x ნაკლებია 13-ზე. ესეც ვამბობთ რომ ეკვივალენტურები არიან. და შემდეგ ვამბობთ რომ აქედან x მეტია მინუს 13 მესამედზე. და ეკვივალენტური უტოლობებია დამოხსნით. ეხლა ასეთი ამოხსნა ვიღაცა გეუბნება აი x-ი ხომ მეტია ციგი ისე ამოცანა ისე ისეთია ამოხსნათ უტოლობა და ასეთნაირი ამოხსნას გთავაზობს ვიღაც x-ი ხომ მეტია მინუს 13 მესამედზე თუ შემეთუ კი ეხლა ეს გეუბნება რომ მოდი ეს გამოვიდეთ მინუს 3-ზე მივიღებთ რა იგივე უტოლობას კი მივიღებთ რა გვექნება მინუს 3x ხომ უტოლობა მარტივად შეიცვალა შეიცვლის ხო ზია სამზე და სამზე გამრავლე ჯერ მინუს სამზე გამრავლეთ ხო ნაკლებია 13-ზე არა მე გეუბნება რომ ეხლა მოდი და ეს მინუს 3x ჩავწეროთ 4x მინუს 7x თქო მე გეუბნება რომ მოდი ხა 13 ჩავწეროთ როგორც 100 მინუტებული 5 ხო სწორი არა იგივეა მე ამბობს რომ მოდი ახლა და ეს რიანი ესე 5-იანი აქეთ გადავიტანოთ რიანი 7x გადავიტანოთ იქით გამოვა 4x მინუს 5 ნაკლებია 7x პლუს 8 და გეუბნება რომ ესენი ხო ერთმანეთის ეკვივალენტური იყო ამიტომ ჩვენ დავამტკიცებთ რომ ეს არის ამის ეკვივალენტური და ეს არის ამის ამბავს მაგრამ რომელი გამოსულებია პირველი აი თეორემების დამტკიცებაც ხშირად ეს ხდება
I don't finish in place, tell them I see, I don't tell you. You go now. Ta, she said, you go to the people, don't you say, I said, no, you don't. I don't have any trouble to say, I said, you have that too. To what number by X, any, would be 30 opportunities. Ho? Ta, good, I don't get to ask Mr. Fish, no, you say. Think she will not say that. I wrote epsilon, metia, no, you say. I wrote this at the natural degree to NDD. When it's media, it's the opportunity epsilon. Oh, the machine mix N minus A, S igual is over X N, imitator A nulla, transient question. X N is the opportunity N. If any of you got any of the voucher, if any of you got NDD meti, to any media ended the machine ethic of a billion in not a big ethic of a billion did the whole machine is not a big ethic of a billion did the whole the two ethic of a billion did the area. Magrebi epsilon, enter Rafael. Any for media ethic of a billion epsilon, Zakabaragamu, the same to media ethic of a billion epsilon, Zakabaragamu, the same epsilon any, epsilon the gamma billion did the. Metia ethze, epsilon, metia ethicopoli, NDZ, and ethicopoli, NDD, and epsilon. The bound is a problem, what's a any metiana, the machine, S12, and the epsilon. This is a bound is a high antipis. Antipis bound is a bound, the whole world of it's a. Chorabunda, Chorabunda, share a password to XN minus A. What is a remarkable epsilon? The whole? Very ambitious. Aras of this chantan news. I'm to Messi Giniarex, Nixemi, Mino Seginago, the Epsilon, the Shiakas. Ras of this Nixemi, Etiga opinions, I'm showing the Nahor of the Bears. If it is the Barota, any, yes, let's say, Messi Giniarex, already done that for the Dwarakatok, Eti Nagrobia. N epsilon z. I'm not going to go with this. N metia eti yakapuli epsilon z. This is your website, N metia eti yakapuli epsilon z. My shirak deva. Is it all about? Soon deva. Are you going to talk about your mission to natural origins? It's true. So, S over S, are you natural origins? Natural origins, what are you, please? We have to do a natural machine, I'm not terrible. I said, what I am in the natural machine is not the epsilon. What's that? What's that? What's that? What's that? What's that? Natural that? What's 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 that? Natural that? What's that? What's that? What's that? What's that? What's Ну, вот тебя как бы лепсионы же и байка аригас на дуларуду. Амто ракнат. Али вот, за чем, за чем я хайсет и на дуларуду и чхи али вот, эли эндиди, за на дуларуду и чхи али вот эндиди, эндиди на дуларуду и чхи. Рэм, ни сихо с мэти, эти как бы лепсионы же. Хорсе бы хэсет. Эсо ричхи араваца. Басе диди ричхи арсебепс. Schadia, wat zijn N met die N die ze? Maar je N is goed met die knop, het is een pulie epsilon ze. Hala? Hala? Dan wat zijn N met die N met die epsilon ze? Maar je recht deel. Maar je XN minus A, maar je bij epsilon ze. Hij gaat zo'n minuut. Hij staat weer die bandje te bakken, nog een weer die bandje te bakken. Eet die weer daar is. Eet die. We wrote it, right? We wrote it, right? From the Ampiroba. The Ampiroba is the media, the Tuka Nuka. Now, Ampiroba is one of the web did. The Boros media did. She did have the. Yes, the Ampiroba is here, like a table. We wrote it. Piro be done. Ampiroba is one of the web. The Boros works. She did. We like Ramos Belgore. Amanes should be the Zebira Ditches. Jerese Gagota. پس اون به این دایره اتیا که پلیپسیون زیتی زپیرد. تو دایره آخه دام.
Ve şimdi şey bitmiş kafa bir maya bir gün kudaya seti da kutu lepsini bir gün de ayıgız ve elin de ayıgız eti meti eti yakı bir lepsini ve gitmiş ama bir gün kuda ve çabı ama amisi akma zineli ya bizi geyesi olmuşsa ve geyesi ile uçadı ama minçez gayet et ama geyesi gayet et ki meyve de ilmi bir maşı atırıyla ise gayet et ama kaya elin de ayıgız eti yakı bir lepsini meti ho তো মেরে বাজার আমি তো আইএসএ রান্ধি ছিল রাখলাসে দুহাজার সাত তুই তো আমি চান স্পিডের উদার মোদী খাবা ইম্পিরিয়াল বাস নিয়ে নিল আমার তুই এসব সবাই বিগ বুলে বুলি রান্ধি ছিল এনে সব দামাক সরু বা আরিম বা আর আমি সামি তো দামাক সরু বা কিন্তু মার্কো রান্ধা রাখছো রে তুমি যাই আমি চান স্পিডের বাদে শেখে দেবে সাজু দেবে না খেতে আমি চান স্পিডের বাই সার মেরগত নাগরিক এপসিলন্স ამულია, ნუ ხაბი რა ჩავს ამულია რა, იცი რა ამულია. გამოდივა X-ენი ნაკლებია Epsilon-ს. X-ენი ციცი, ჩავს რა მეტი აკეთებული იმ X-ენის მაგივრად. არა? იქ ნახეთ რაღაც ჯამატურიანი გამოვიდა, ერთი აკეთებული ნაკლებია Epsilon-ს. აქედან გამოდის ერთი ნაკლებია Epsilon-ს და ენი მეტი ერთი აკეთებული Epsilon-ს. რა მიშნის ხო, ეს მეტი აკეთებული Epsilon-ი შეიძლება არ იყოს ნატურალური. აი და ნებისმიერი ნატურალური რომელიც მაგაზე მეტია, ეს ყველაფერი აკეთა. ეხლა რა ხდება? შეესაბამება თავიდან ისწავლე, უნდა დაინახო რომ აიღოთ NDB 1.5 ეფსილონზე მეტი. მოხდება დაგავიზება ერთხელაც, არა? და დაგავიზება დამტკიცება. ამიტომ როცა გამოსწავლებთ ცილში ასეთი სახითაც ვიმოყოთ მოცემული, უნდა შეეცადო გადაიყვანო პირიქით. ამას შეიძლება დამახსოვრება. და ფაქტობრივად როცა მარტო ესეთ რაღაცა სალო გამწევაზე ზარ გესმის. აი როცა ასეთნაირად აგადგენა რა, ეს იაკეთე. უკვე მე შეიძლება ჩათვალო, შეიძლება ერთი ჯერეთი გამწევა უკვე დასადგაი და მეორე თუ დაგავიწყდა, შემდგომ აგადგენ. აი ახლა მაგალითად ეს მე ახლა როგორ შეიძლება გასმოდო ეს ელემენტარული რამეა, მაგრამ ზანაბილი რაღაცა, მაგრამ ამას თანაც დამახსოვრება შეიძლება. აი და მოხსოვრება. უკვე და ისე ბლაცკინდი და იმას მეორეამდე მიყავხარ შედეგები. თუმცა ხშირად თეორემის ესეთნაირად და თეორემის დამტკიცების ესეთნაირად ჩამოყალიბება არ არის ხომ ნამდვილი. მაგრამ ზუსტად თუ მას მოახერხე, მაგრამ ჩათვალე, კაი დიდი საქმე გაიკეთე. ახლა ჩვენს ფიქსში ეს ძალიან მარტივი შედეგი. არა ძალიან მარტივი შედეგი. არის გაკეთებული მედიკურად ხაბია თეორია, მაგრამ არის გაკეთებული ესეთნაირად, რომ მეხსერებას გულის ხთხოვებს და არა აზროვნებას. და როცა გინდა და მათემატიკის პლუსი ის არის რომ მათემატიკა მეხსიერებას მიფრთხილდება არ არის ეს ისტორია და ეს გეოგრაფია რომ ჩაიყარო ეს თავში რაღაც უაზრობა ერთმანეთთან დაუკავშირებელი ცნებები მათემატიკა აითარებს ძირითადად აზროვნებას და თვითონ დამტკიცებას არის მისი მაგალითი და თუ ჩვენ დამტკიცებას ისე მიუღებთ როგორც აგეთ აი აქ ამ უტოლობის სამოსნას არა, ეს ჩვენთვის მათემატიკა იქნება მოსაწყენი და მათაც საზღვარი რაღაც. ამიტომ თუ გინდა თქვით, აი მათემატიკა უცხო სასიამოვნო იყოს. ასეთი სახით უნდა მიიღო. ზმის უნდა გამოხვიდე თვითონ იქიდან ისე დამტკიცებას კიდე და იქიდან უნდა იარო უკანუკან და უფრო თავში უნდა წახვიდე. თავში უნდა წახვიდე. ამიტომ რა არის მათემატიკა რა არის? იგი გაქვს აქსიომები და გაქვს თეორემები. ხო? ეხლა აი ამ მეთოდში მოდიხარ აქსიომებიდან თეორემებისაკენ. მაგრამ ეს გზაა ისტორია ლოგიკურად ცხადია, მაგრამ ეს გზა არის გეუბნებარი, როგორ უნდა წახვიდე, საერთოდ რატომ მიგიყვანს ეს გზა აქამ და გეუბნებარია. მაგრამ აი ეს მეორე სხვა არის, პირიქი თეორემა გაქვს და იმის უკან უკან მიდიხარ და აი ეს ამისი სიადურე ის არის, რომ ხშირად უკან წასასვლელი მარტო ერთი გზა არის ხოლმე, არჩევანი არ აქვს. ეს გაიხმარეთ აქედან რას ვაკეთებ, არჩევანი არ აქვს, უნდა გადაიტანო ეს ერთხელს მეორე მომხარეს. ეს ხელ გასულ დიყოლებით, სვანი რომ სვანს ვერ შეხვდა ვიღაცა და სვანი ჩუბრის, ერთხელს ფრიალო ყდება, მეორე მხარეს კიდე ხევია უზარმაზარი და სვანი ძაც ვეკითხებს. აი ესეთი არის რუსად თაქარო, აი როდესაც მიდიხარ აქსიომებიდან შედეგისაგან, იქ უამრავი გზაა, იმიტომ რომ აქსიომებიდან ბევრი შედეგი გამოდის. მაგრამ როდესაც შეგა შედეგი და აქსიომისაკენ დინაცახვიდე, ანუ დასაწყისისაკენ, როგორც წესი ერთი გზა არსებობს სამისი. ესე იგი ერთი გზით გადადიხარ ზევით, ერთადერთი გზით. მე იმასაც ერთადერთი გზა აქვს ზევით. ძალიან ხშირად ხდება ესე და დროს მიდიხარ დამტკიცებამდე.
아무튼 요즘에 로드사 사람의 상품이 다가오지도 않고 왜 아래 오늘 참여가 어떻게 다이소 피크리 맞아요 왜 그것도 아니지 않도록 쳐봐봅니다 아니지 다 상품이 쳐봐도 다가오는데 있죠 그리고 저치 예수 자유의 시대에 들어가면 예타도 들어가면 약사 그대 같으면서 치우겠다 이 기탄 그대 같이 두고 살아가자 저희 도둑놈이 중간에 소발에 있을 때도 있어 이 시대 맞아 담고 쳐봐야 하고 아래 선생님 대단히 도둑놈이 원해서 선생님도 같이 한 것 같고 Έτσι με οτχέδι τα σε σέντε. Μου τσάβει ο μισός βαρύς μούλια. Ζούς τα δίσε τσάβαν ψέλεπα. Χω. Μου το λαμάκ μούλια, με η άμιση με δούλια. Διέτη για κοπηλή ενζέντα, ζούς τα δίσε τσάβαν ψέλεπα τη συγκεντής. Άρας μην τέλεπα να χέτε. Πήτα που γίνονται πέρα, έστω μην τέλεπα. Μα σύνω τσέ, είναι πέτε, μου τσάβει έχα να χέτε. Άμιση σε τα σέντα δούλια. Χω έχα άμα να τσίσε δάκετα, λίγο τσέβαν ψέλεπα παρεκοπούτ. Ούτε σε απασμός δεν σχόλεπα. Έτσι χωρίς βάρει ζούσα το έτσι αγωπήλει ένιζε. Έτσι μου έλεγες να γλέπει ο ψήλωνσε. Αυτό το λεγόμενο της, αυτό το λεγόμενο σου ένι, με τι έτσι αγωπήλει ο ψήλωνσε. Το σιάντσι άκρα, και έτσι αγωπήλει ο ψήλωνε, ο ένι τάρι αγνήσωλοι, έτσι αγωπήλει ο ψήλωνης, έψηλωνσε με τι ουαχωρέσει να το λεγούν δίτσι. Μου θέλει, αυτού θέλεις να τις αγνήσωλος. Μου έλεγες, άρα αγνήσωλος, είπε ο Άμαν, ουαχώρα είσαι εκεί, έκατσα άκρηταν κόμπτυρο, είναι είσαι εκεί, είναι σαν πληρώπα τσακώ ακόμπτυρος. Σε και είστε αλλιώς μεγάλη τη ζωή στα θυσία, εγώ τσιόν μου αμπέπτε. Τα άλλη φορή σε καν χρειάψουν και εδώ, και εκεί πέντσα με λίγο έκαν. Μου, αν το λιγάτσα. Άλλη σχόλα μεγάλη τη, σύνου σε νίκα από πύλη ένιζε. Τι τίκο σας εσύ, άρα μαγιάν, μάτ το λιγάτο γάρι, σου γρέπτε. Чем будет еще спасибо, сыну сыну, я попили, я не знаю, минус эпсилон. Минус, я говорю, очень большой, но если нулия, минус нулия. Очень большой нулия, зрару. А мы то не смогли камешать. То есть, зрару, как если когда мы были, сыну сыну, я попили, я не знаю. А мы с тобой, я это же, сыну сыну, я это же, Nakrebiyan natoli, amit emesari nakrebiyan toli eti yakopili enze. Çoğun gide eşikos nakrebi epsilonze. Şurta niye ditikamda sadat vika uti. Hakikaten yeni meti yaris. Eti yakopili epsilonze, de amit sana amit sinir. Kızı ki eşe çarik apı tebili yorgun. Zosa bu metodu çoğun bu. Vitre paketada neyemle ukan verdi yorgun. Akres, Ես հաղացա, մետի աղոպուլի կուխարիցկա դեմ, ոչա կու մետի այդց է, ռանդա եկոս ամիսի զուղարի, մի նակաց անարիպուլում չերիպա կակետեմուլի, ախրոտ խոտ կուխարիցկա դեմի դաբիջի դա, դա ախրա ես Սաշի Շարապելի առարի եք, ե Ку харисват, кус модули харисват, ему наглебе эпсилонзе. Эти гакопили, ку модули, ему наглебе эпсилонзе. Сейчас, я рамон говорю, наход. Хо. Акадан гамудис, акадан гамудис, ку эни, метия, эти гакопили эпсилонзе. Что, раз вы дзепт, эни шо дзепт. Ենը ուղեն այլ պողոտ, կարյավարի թմոտ, առա, թե չոխոր էրի բինդա գամը ուկլեց, աշե եսրայիքն է բարոմ, լոգարի թմի, դեմիչ մերի պուծիտ, որ էրենի ուխոս թուլնդոշ, էրեն, կու խարիսխատ էնի, մետիա էրեն, էրեն, Μετία ελέν ετί κακοπύλι εψιλονζε χω τα λαγάμε ο αχράκ
What Gambu has it here, Andre? Rome. I have a calibularis, logarithmi, kushpuzit. Kushpuzit, I have a logarithmi. I have a logarithmi, kushpuzit, I have a three amati of sacros, my mother, down from Satis, Tulian. Ara. The US Nagle the Epsilon Zakidan, who has had any media, Metia Epsilon, the Orient, who has had any Metia Amaze, the Harak the Rakrim. Orient is Riveriaris. Orient Kuho, the Kanabarum, any Metia, Orient Etiva Pili Epsilon, Gakopili, Orient. Κούζε. Τα πίτα πίτα πασουχή με τους μηρεμπούλια. Ζήγη. Ναι, αλλά με το δικά, αλλά ούκαν ούκαν σιάρι λίτ. Εσέ τι τύπη σαν τσάνε πήγε συνεργά ζουστάτ. Σε γλίτσχα μπήν πήγε βιντά, δεν με έτσι αγκάνει τώρα, σε αυτό πήγε βάς μπορεί να βάλτε. Αχώ αυτή τη ζωάρη, μην είσαι ότι χαρίσκα δένει, εσύ να μην σου βλέπεις μήρεψ. Μήνους έτσι έτσι, μήνους έτσι έτσι, άρα. Λάμε το λόγο, σαν μισή ζουγάρι, μήνους έτσι έτσι, μήνους έτσι έτσι, τα σε σωτή. Λέω πικρό, τα δω. Λάμε το λόγο, σαν μισή ζουγάρι. Μήνους έτσι έτσι, μήνους έτσι έτσι, μήνους έτσι έτσι, άψου ζουγάρι. Μάτε μήνους έτσι έτσι, δεν έκρινε το ζουγάρι. Μήνους έτσι. Μάτε έτσι έτσι. Εσύ και άλλα ζουγάρι. Τώρα, αν μην είσαι του λόγου ζωάρι, αν είσαι, μουσχάτη άρα τη ζωάρι. Μάκλα τσέχλα, εγώ ξέρω μου γάσουν και το ρομόλιο μου, άρα, αν είσαι, αν είσαι, πες το μάλλον, πες το σχόλου μπα. X, N, μήνους, α, τσον τα ραϊκνό βέτα. Τσον τα ραϊκνό βέτα, X, N, μήνους, κάτω έρθει. Βέτσα, X, N, έρθει, ραϊκνό βέτα, αν είσαι μισμό βέτα. Βέτσα, X, N, έρθει. Το εστιάρι, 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 Τα άντρα χτυπά, άρα χτυπά, σαν να ορίζει να καλεγεί. Το τσιόν που το πούνε, αλλά μέχρι σε ρεψίον σε μάκρο που γάχνω. Αν το ορίζει να καλεγεί, αυτό θα γάχνω. Αν το άμα σου λέει, άρα. Αχ, σου κάνω ήταν που τσέβα, με τσεμβουλή, σου κάνω. Άρα μαγάλη τι, λίμε σε εν κουάδρα τη σάρα, γάμδα ή χωσουάρου. Πού σα σου λέγα. Εν σουάρου, πού το τσάτσο, τα πάει πίτα πιωτή. Μάι, λίμες, ένι, ένι μίστρα πιθούσα σου λούμισα και γράσου τρεις. Πού σας ούλεπα, τι τον ξέρει, αλλά ένι μίστρα πιθούσα σου λούμισα. Γάμε τα ούχα, μισή σου γάρι τσχάτε ούσα σου λούμισα. Άρα, να είχα τα εν κατρατή σου γάρι, πριν σου σας ούλεπα. Μήνους εν κουμπί σου γάρι, μήνους σου σας ούλεπα. Άμας σου γάρι εμπορία, μήνους σου σας ούλεπα, τα πριν σου σας ούλεπα. Άνω, τσιόν πιτρόν, τσάκρο του, άμα σου τχλασί, του σας ούλεπα, ρίσουα. Ακόμα και ότι θεωρούμε μόλις. Είναι τζάλιαν μάρτου ήταν σαν κουτσεβελίας, το πρίτσε ψηλό. Χωρίς κρύβα αντιμιντεύοντας, άξ έρθα διετή ζωάρι. Κατσιό του είσαι σαν και ώρα λίγο, έρθα διετή ζωάρι άξ, μην τεύοντας. Χωρίς, μάλλον, βέβαια τα αμπτυξότ. Αλλά είσαι, γερ με ό,τι κρότ. Βέβαια τα αμπτυξότρων, μην τεύοντας έρθα διετή ζωάρι άξ. Τκά μπορεί ζωάρι άξ. Χω, μάχε γάμνταρ ούγα, τι με ψηλώνε δρομόλοι τσακνές. Κάρτο, γάφου και χού γάγεται. Εδώ με. Αιτκά το όρι ζωαριά, και έτσι ζωαριά ρουχού, τι με όρι ζωαριά όρι. Δρομόλοι εσέ ψηλώνοι, ρομλείς του εισάτς, εις το ρόβα αρσασούνται τα. Χούτσα τα ως όρις, σχουά όμπα, σχουά όμπα. Ζεγείς, εψηλώνοι, εψηλώνοι. Σχουάουμπα ρωμαϊ, χούτσα ρωσόν σχουάουμπα, σάμι. Χούτα σάμι δεν άκουγε το γαλμό, τι κάτω όρι.
რაღაც მომენტში ორზე ნაკლებ ვერასდროს აღარ ხდება. ესეი დამტკიცებაში ჩვენ რამდა გავაკეთოთ უნდა ავიღოთ, აი ნახეთ როცა შეხედეთ ერთი წვერი არის ბ მეორე ა. და რაიღე ამან ამან აიღო ეფსილონად რა ზუსტად აი ბესა და ას შორის სხვაობაზე ნაკლები რიცხვი. ნუ ჩაწერა ბეს მინუს ა ნაკლები მეორედი გაყოფილი ორზე. და როცა ეფსილონ გამოსაიღებ ის უტოლობა რასაც არ შესულება. იმიტომ რომ იქსენი ხან ასკენ რო მინისტრაფის ხან ბესკენ არა ვითომ მაშინ სიამდვილეში ეს სხვაობა იქნება ისეთი რომ აი ამ ეფსილონზე ნაკლები აგახდება. მოდი ხა წავიკითხოთ ესე იგი რა არის იდეოლოგია უბრალოდ რომ ну патара хайдеде зербайджа хмати утеврема რომ რაღაცნაირად ეს ორი ზღარი როგორ სამ ზღურების სხვაობა უნდა განიხილო და ეფსილონი უნდა იყოს ამ სხვაობაზე ნაკლები ესე იყოს ახლა ну а геометриული варианти მოიყვანოთ ну ახლა геометриული варианти მოიყვანოთ თქვათ xn-ი არის მინდერობა კებადი არიცხისაგან და კიდე თქვათ განსხვავებული რამე ბერიცხვი აიღოთ ვაჩვენოთ რომ b არ შეიძლება იყოს მოცემული მინდერობის ზღარი და თქვა ეფსილონი არის ნულსა და b მინუსსა ნახევარს შორის. ნუ მოკლედ b დაახლოა ვიცხები არა? შეგვიძლია ჩავთვალოთ რომ b ნეტია აზე. თუ b თუ b ნაკლები აზე მაშინ ახლა უნდა ვიღოთ a მინუს b ნახევარი ორზე. ესე იგი თუ a ნაკლებია b-ზე მაშინ ვიღებთ თუ a მეტია b-ზე მაშინ გვექნება a მინუს b ნახევარი ორზე. ასე იგი ეს ეგეც იგივე ერთი მომენტია რომ თერმა დამტკიცებულია ყველა შემთხვევაში და ზოგიერთ შემთხვევაში რომ დავამტკიცოთ, არა, ზოგიერთ მეორე შემთხვევაში რომ დავამტკიცოთ, პატარა ცვლილება საჭიროებს. რამე შეიძლება დაიწერა b მინუსას მოდული. ხო, ნაკლებია 2-ზე, ესე შეიძლება გაკეთებული იყოს. ნუ სიმართლე ესეც ეს თემა გააკეთა და მე რა თუ გიდა გასული, რა უნდა დაწერო b მინუსას მოდული, რა უნდა დაწერო a მინუს b b მინუსას მაგივრად. მაშინ როგორც ნახაზიდან ჩანს, როცა n მეტია n დიდზე ამ მინდერების წერები საჩავარდებიან, ჩავარდებიან, არიცხვის აი აქ ამ მიდამოში, აქ ჩავარდებიან, არა? და ამ მიდამოში ჩავარდება რამე? ამ მიდამოში უკვე აღარც ერთად ჩავარდება. რადგან ჩავარდება ამ მიდამოში? თუ x-ი n-ი დაშორებულია a-დან b მინუსა ნახევარზე ნაკლები მიდი, მოდი აღვი ესე იგი, აი აქ დავაკეთოთ, თუ ზოგადად აი კარის ა ვა ვაკნავა მაგრამ წეს კარგი ეს ესე გაიგეთ ა არის საკარი ბ ხო თუ ჩვენ ავიღებთ ას ასეთ მიდამოს უბრალოდ პატარა მიდამოს და რა ხდება ყველა xn-ი ჩავანდა აქ გარდა რამდენისა გარდა სასრული ვარდენებისა, ხო? მაშინ დეს მიდამოში, დეს ამ მიდამოში რამდენი წელი შეიძლება ჩავარდეს? მხოლოდ სასრული. ხო, იმიტომ რომ ყველა არ ჩავარდა, ყველა არ ჩავარდა სასრულის გარდა. ის სასრული შეიძლება ჩავარდეს აქ. ესე რომ გამოდის, რომ დეს ნებისმიერ მიდამოში რამდენი მოხდება? მხოლოდ სასრული ვარდენების. მე აღარ არის ვარ, იმიტომ რომ დეს ვარი მხოლოდ მაშინ არის თუ ბეს ნებისმიერ მიდამოში სიყრა ჩავარდება გადასასრული რაოდენობისა. ამიტომ ესე იგი ზღვის მიდერების ზღვის განმარტება შეიძლება სხვანაირად ჩამოყალიბოთ. რომ xn მიდერების რომ xn მიდერების ზღვარი არის თქვა არიცხვი როცა n მიისწრაფის უსასრულობისაკენ თუ ას ნებისმიერ მიდამოში ჩავარდება ყოველი მიმდევრობა გარდა სასრული რაოდენობის წერების ზოგი ას ნებისმიერ მიდამოში მთელი მიდამო ჩავარდება მთელი სიყველა სასრულის გარდა და აი კაც ესეა ზუსტად რომ ას რაღაცა მიდამოე მიიღეთ ისეთი ავიღეთ ისეთი რომ დესთან ის ეს არ გადაკვეთავს ყველა ჩავარდება ზოგი აი კონდენტად შედება აი დარჩება მეტო სასრული ეს სასრული აქ ჩავარდეს კიდეს ეს მიდამოში ეს ვარი არ იქნება, მე არ იქნება ზღარი, იმიტომ რომ ეს მიდამოში უნდა უსასრულო რაოდენობის, ზღარი საერთოდ სასრულო რაოდენობისა. ესე იგი, ეს მიდამოში უნდა იყოს უსასრულო რაოდენობის წერები ამ მიდერებისა და აღმოსავლეთ აქ არის ხოლმე სასრული.
तो ऐसी फिल्म देश में बारे को फगान देश में ये बारे की ये साजू रहा है बट तबे मुझे उठा इस साइड से भी दिखने को मैं खोली कर बादी निंदे बस शोम साजू रही है रियाद को शोम साजू रहा मुझे बोला Mamy go. Ale komu tak robi? Tu się musiał go wyjawić, to będzie robił. Masz za to, że ja chcę ze chłopów być ich nie. Ale ja chcę ze chłopów być na to lepiej. To się raz już nie zrobił. Kot arabi się musiał go zrobić. Nie jest raz już na zrobił. Kot arsego się chce na to liczby. Mój arsego z arsze metyc. A mój dorywa się arsego z arsze metyc. Słuchaj, jak komu? Ja sobie jak wyjawię. Ja chcę chodzić w video, co zrobił właśnie. A na arsego z... Minus 1 nagulubi, minus 1 nagulubi, minus 1 nagulubi, minus 1 nagulubi. Minus 1 nagulubi, sadrats, numerats, kremindereba, zvaliak minus 1 nagulubi. Ale to nie schadę, tak? Tam kicze by arcaris, mokanili, jest jej górę, kojeli, kreba, dymindereba, aris, szemu sazulubi. Zejdę na to, kremu darac. Mindero, kiedy gajmy urok, tu zemu dan aris, aris, szemu sazulubi. Tak, i kniba, i gryczko, i kniba, i zety, a mi dorywa się, bo jest nagle, bo bety, a jedz, adz, az, ataz, tak, schadzę, ale stali, gęśla, by, bo zrób, ludzi schło, gęśla, by, ministra, plus, minus, ja sobie wysa, plus, ja sobie wysa, ten. Tu kniba, tam się mi zrazu uwerali, masz, nagle, by, a minus, adz, mery, minus, adz, a nagle, by, zety, gryczko, a sobie, minus, adz, tak, tam, by, zrób, wykaz, aris, ministra, plus, minus, ja sobie wysa, ten. Ну, а все бы эти виндоры были, он любит, чем он создал я, могла бы арак рабаду, я говорю, чем гамушилет. Минус эти, эти, минус эти, эти. Чем он создал я, если виндоры да? А минус эти, эти, минус эти, эти, минус эти, эти, да, а все чем дот. Зари минус эти харисха дуэн, а все ты виндоры ба. Миксон и удрис, минус эти харисха дуэн. А мы звали арак, цхаду, ара. Виндоры. Эти нацели зварио не минусет, я сад кентепши, сад царь. Лучеби зварио эти. Ну, он зварио, а что это такое? Замедон, оно зварио, ара. Ага, шему сазвулия, замедон, а что промедон, ац. Си, мы говорим, а что это такое, шему сазвулия, замедон, а промедон, а потом зварио, а кондос. Ага, зори, мишто вам теорема, да, амки, цебат, мацем були. Ага, мы сад, когда вахтит. Ай? Tu მოწმული გვაქვს ზედადი მიმდევრობა, რომელიც ზემოდან შემოსაზღვრულია, მაშინ ეს მიმდევრობა კრებადია. ესე იგი, თუ მიმდევრობა იზრდება და ზემოდან არის შემოსაზღვრული, მაშინ ეს არის კრებადი. ჩვენ ვიცით პრაქტიკულ მოცადინებას ეს დაამტკიცოთ, ჩვენ თვითონ. როგორც სავარჯიშო. მოცადინება ექნება, მომდევნო ესე იგი, მომდევნო ახალწლის მე ჩვენ მხოლოდ გავიმეორებთ და შეიძლება რომ ჩვენი თემები რაიმეთი ცოტათი წინსავციო თუ დიდი ექნება. მაგრამ მე ჩვენ ძირითადზე მიზანი იქნება რომ რაც ვისწავლოთ ეს კარგად კარგად ისწავლოთ უფრო კარგად. ამიტომ ძირითადად გავიმეორებთ. და აი მასაც დავამტკიცებ ერთ პრაქტიკულ ზე ალბათ რომ თუ ზედადია მიმდევრობა ხო და ის არის შემოსაზღვრული, მაშინ ის არის კლებადი. ამის ანალოგია იქნება, რომ თუ მიმდევრობა კლებადია და შემოსაზღვრულია ქვემოდან, მაშინ ის არის კლებადი. ხა თუ ამას დაამტკიცებ, ამას როგორ დაამტკიცებ? განვიხილავთ მინუს x-ის მიმდევრობას. ისე თუ ეს კლებადია, მინუს x-ის მიმდევრობა ზედადი. Tu jest jeszcze raz wody poda komoda, nie się gdyma jeszcze raz wody zawoda. Tak było, to jest moja teoria, mali pierwszy siedegi. Ubrano dunda, patara, czuleba, gawa kotut. Ale magali ty, jest mi wyroba, i ty jeszcze raz wody, to sami ogoli. Zodadia tu grobadi, ja nie wiem, iż doba. Zodadia, im toro, jest sakale, jest magali, iż doba. რაც უნდა პატარას გააკეთებ, გამოაკლებ უფრო გაიზრდება. ეს არის ზედადი მიმდევრობა. არის შემოსაზღვრული ნიტი, ერთით არის შემოსაზღვრული, ერთით არის შემოსაზღვრული. ამიტომ ამას ზვარი აქვს, ამის ზვარი ერთია. Თუ მართლაც
აი ყველა რატომაც მე ვნახავ, აი მეორე მაგალითი. ეს არის კლებადი, ამის უნდა შემოსაზღვრულია. აი კიდე ქვემინდვრობის ცნება გამო შემოტანილი, ქვემინდვრობის ცნება გასაგებია რა არის, ხო? აი მაგალითად, აი აქ -1, -1, -1 არის ქვემინდვრობა. 1-1 ქვემინდვრობა. ანუ ქვემინდვრობა რა არის? რაღაც ნაწილს გამოყოფა მინდვრობიდან უსასრულო ნაწილს. მარტივია რომ თუ მინდვრობა კრებადია რიცხვისკენ, მისი ქვემინდვრობაც კრებადია. ახ ამას დამტკიცება საერთოდ მოყვანილი, ამა დამტკიცება არ უნდა ფაქტიურად. ესე თუ მინდვრობა კრებადია, ქვემინდვრობაც კრებადია, პირიქით არა. აი აქ ქვემინდვრობა -1, -1, -1 არის კრებადი, მაგრამ მინდვრობა კრებადი არ არის. ესე თუ მინდვრობა კრებადია, ქვემინდვრობა კრებადია, მაგრამ თუ ქვემინდვრობა კრებადია, აქედან არ გამოდის, რომ მინდვრობა არის კრებადი. ну მაგალითებია მოყვანილი. აი ახლა არის რასაც ჩვენ ახლა უნდა რასაც ხედავთ, ეს არის დაგემარტივებს ზღვის გამოთვლის საკითხებს და ეს ჩვენ გვანა ესეთი ანალოგიურები ჩვენ გაწარმოების ოთ მინახია, მინახია მიდერების ფუნქციის ზღვის გამოთვლის დროს. თუ ორ მიდერებას ზღარი აქვს, მაშინ მათი ჯამის მიდერება, ჯამის ზღარი არის ზღვების ჯამი. სხვაობის ზღარი არის ზღვების სხვაობა. ნამრავლის ზღარი არის ზღვების ნამრავლი. განაყოფის ზღარი არის ზღვების შეფარდება თუ მე არ იდის ქვეითა ზღარი თუ მიშველი მის არ უდრის. მუდმივი მიდერების ზღარი არის რა? თვითონ ეს რიცხვი. თუ მიდერებას რიცხვზე გამომრავლებ, ხო, როგორ გამოთვლა? არ გამბრიც გამოდან ჩვილებზეების ზურის გარეთ. ხოსე თუ fx-ის ზვარი არის რაღაცა რიცხვი და თუ x-ის მაგალითად ჩასვლა n-ს რას მიიღებ? უბრალოდ fx-ის ზვარი, როცა x-ი მისრაფის პლუს უსასრულობაში, თუ არ თუ l-ია, მაშინ x-ის მაგალითად ჩასვლა n-ი რა გამოვა? ნუ მიიღებ ისე იმ რიცხვს, აი მაგალითად ხა უყურებ, აი უყურებ ესეთ ის ლიმოს ბეთი გაღებული x-ი მისრაფის პლუს უსასრულობაში, რას უდრის? ნულს. ჩასვლად x-ის მაგალითად n-ი რას მიიღებ? ნაკლებ ესეთი ვაკლებ ახლა იცი x-ის ახლა x-ი ყველა რიცხვი იყო, რომელიც მიდოდა უსასრულობისაკენ. ჩვენ განვიხილოთ მარტო ნატურალურები, რას მიიღებ? აქედან ლიმოს ერთი გაღებული n-ზე, როცა n-ი მისრაფის უსასრულობისაკენ უდრის ნულს. ანუ აქეთ x-ის მაგალითად ჩასვლით ნატურალურ რიცხვს. რაც იგივეა, რომ თუ გაქვს fx ფუნქცია, რომელიც მისრაფის n-ისაკენ, როცა x-ი მისრაფის უსასრულობისაკენ, მაშინ ჩვენ შეგვიძლია x-ის მაგალითად ჩასვლად n-ები და მივიღებთ, რომ მინუს fn-ი უდის იგივეს, რაც ჰქონდა. ხო? აი მაგალითია მოყვანილი, ეს მაგალითიც განოტევოთ, იგივეა გაკეთებული. მე არის უსასრულო ცივი მიმდევრობა, როცა მისი ზღვარი ნულია. ცივი უსასრულო მცირე ქვია მიმდევრობას თუ მისი ზღვარი ნულია. უსასრულო დიდი ქვია მიმდევრობას თუ მისი ზღვარი არის უსასრულობა. ხო? თუ გაქვს ორი მიმდევრობა x-ი და y-ი და ორივე ზღვარი ნულია, მაშინ მათ ქვიათ ექვივალენტურები თუ მათი შეფარდების ზღვარი არის 1. ახლა ვიყურებთ, აი ესეთი მიმდევრობა ავიღოთ. 1 გაღებული n-ი და 1 გაღებული n კვადრატი. ორივე ზღვარში გაძლევს ნულს, მაგრამ ესენი არ არიან ექვივალენტური, იმიტომ რომ 1 გაღებული n-ზე და შეაფარდე 1 გაღებული n კვადრატზე, მიიღებ რას? n-ს მიიღებ. და მისი ზღვარი არის უსასრულობა. ამიტომ ყველა ორი მიმდევრობა, რომლებიც ნულისაკენ მისრაფის არ არის ექვივალენტური. აი ესენი ექვივალენტურები არ არიან, თუმცა ორივე მისრაფის ნულისაკენ. ასევე ორი უსასრულო დიდ მიმდევრობას ქვიათ ექვივალენტურები, თუ მათი შეფარდების ზვარი არის 1. აი ახლა მაგალითად ვიყურებ, აი ესეთი ორი მიმდევრობა n-ი და n კვადრატი. ორივე არის უსასრულობაში მიდის, მაგრამ მათი შეფარდების ზვარი არ არის 1. ამიტომ ყველა უსასრულო ყველა მიმდევრობა, რომელიც უსასრულობისაკენ მისრაფის, არ არის ექვივალენტური. ხო, აი ახლა ბოლოში გავდივართ. და ახლა არის რამდენიმე ზვარია მოტანილი
arms were done, scientists who are this HUS, which is true, Amis is where the Mayari Methodist is true, Tamachin is Abulia, that is, game to progress here, Salutari, which are cool, Mutia, it's Salus, which are cool, Maclebia, it's the Nubs Chorisar is Mulia, home. That doesn't, I said, exactly, so that Utsma Rame, only the highest response we need done. It's a galaketed, how is it? Home, to a galaketed, Limes. Any Richard's special engine, or it's a any Mistrapus, which has to be second. Chum, SRE, ERT, so that it's not a good one. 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 It's Xi Harris had Xi Sarai Kneba. Lessi Kneba, a tea up in Xi, we got it to me, Xi Saho. Amirari, Olin, Xi, got up in Xi. Ho, that's a grand for Ho. There's a Olin, Xi, got up in Xi. Lessi Aho, Olin, Xi. X had for X. What's a X in this? We'll be second. What's the same is ready? Lebitalis is it around the club? Never that's our note. Ara, you know, Lebitalis is because I have a damn it. What's the same? X, Mr. Bush has to be second. Lebitalis says it, I can read it. What's that? Is when it's a sound of the way, it's a sound of the way. I'm just going to go over there. As I said, you mean this, let's get up in XC. It's a good one, really. I say, Ellen is ready to Melia, like in the Prince is ready. 30. Home? So the children, so the mean is Ellen. XC Harris had XC is ready. Rota, XC Ministra, the Susa Surabisa, and Udris Moons. I'm the Amish Rarity was with this Amish Rarity Company, Tim Toro, Elevate Rari. Bully. The Gamma Distrum, IS is Rari, Udris, Eds. Look at two Chunak, Eds, Shouts, Machine, Tantaboga, Machine Historia. I need to talk about Chunis Lecture.